Taishis incident is Gagzaleba, Metrarchi journalist, Giaguchi, as Mushoble Massal, she Arshu, Shasm Shoblebek, Mesoblebek, journalist, aggressive, Chefnet, Guguchi, President Tasha Sahodrat Missul, Rosat Abelia, the Zala do Bisgamo, Hot Hutmet, Rian Sachel, Sectis, is National Remodrabis activistia. Takabulis Mamam, Jerky Dagushin, Metrarchi journalist, Sutharom, Miss Shulibskav Saktil, Sakutari Sorolid, Archaidenda, Tais Swissidawa, Lebit Mokmedebda, Treski Guguchi, Sopol Shimisul, Transgadam, Rebjubs, Dakabulis, Jahis, Sarabisar, Tod Ardai contactnet. Მეზობლებმა კი გია გუგუჩიას დაკავებაში ჩვენი არხი დაადანაშაულეს და თქვეს, რომ გუგუჩია სწორედ მეცხრე არხის მიერ გადაღებული კადრების გამო აიყვანეს. Შეგახსენებთ, რომ ინციდენტი 24 ივლისს საიში მოხდა. Როზა წაბელია, რომელიც პრეზიდენტთან შეხვედრასა და მისთვის საკუთარ პრობლემებზე საუბრის პრობლემების გაცნობას აპირებდა, გია გუგუჩიამ და ბაკურ მალიჩევამ ძალის გამოყენებით გაიყვანეს და სარდაფში ჩაკეტეს. I'm going to go to the house. Ქერო მოხვედით ის 10 წული დაშულები იყვნენ ახლიდან ის პოლიციელები. პრეზიდენტმა მოგიბოდიშათ ამის გამო დღეს აი. ყველაფერ რაც მისხ ახლა შემიძა პრეზიდენტი თავისი თვალი თავისი და მე მითხრასე რომ მე ჩემი თვალი დავინახევო ჩემთან მოდია და სამაზრებით ლაპარაკეთ ყველაფერი ნახეთ და მე ვარიანტი არ უყვ ჩვენ და მე ვთქვიო რომ ვინ არის სისხალი ასე რომ შეპორკეს ასე რეცედენტურად რომ მოიხსენ უნდა ნახო ჩემი თვალით უნდა მივიდე ჩემი თვალით